მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ახალციხეში 18 მარტს შეჩერებული ვაქცინაციის პროცესი დაახლოებით ვენახევრის შემდეგ 27 აპრილს განახლდა. ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალს ვაქცინაციისთვის ადგილობრივებმა მიაკითხეს ერთ-ერთი მათგანი იყო საზოგადოებრივი განვითარების ცენტრის დირექტორი ბატონი ნუგზარ თათაშვილი, რომელმაც ასტრაზენეკას ვაქცინა გაიკეთა. იგი ახლა ჩვენ სტუდიაშია სტუმრად და მოგესალმებით ბატონი ნუგზარ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Ну, რა ხარ ჩვენთან ხარ, ეს იმას ხართ, ეს იმას ნიშნავს, რომ კარგად გრძნობთ თავს. დავიწყოთ იქიდან, რომ აი ეს პროცესი, რომელიც დაიწყო 18 მარტს, ძალიან სამ დღეში ძალიან ცუდად დასრულდა. გულისხმობ ექთინის გარდაცვალების ამბავს და ამან გააჩინა სკეპტიციზმი ადამიანებში, რომ აი ეს ვაქცინა კლავს. თქვენ რამდენად გქონდათ ეს შიში და როგორ გადაწყვიტეთ, რომ აი ეს უნდა გაიკეთო ვაქცინა და ეს არის გამოსავალი პანდემიის დასრულებისთვის? რეალურად მე მანამდეც მქონდა გადაწყვეტილი, რომ გამეკეთებინა ვაქცინა. ამას რეალურად არ უმოქმედია და ასე ვთქვათ, არ გამეთვალისწინებია, იმიტომ რომ ეს ძალიან დასანანი სამწუხარო ამბავი, ძალიან მოულოდნელი იყო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამის გულისათვის ვაქცინა არ უნდა გავიკეთოთ. Ну, უბრალოდ მე გამოვდიოდი იქედან, რომ ვერც ერთი წონადი არგუმენტი, ვერც პოლემიკის დროს, ვერც სოციალურ ქსელებში, აი ვერ წამომიყენეს ისეთი, რატომ არ უნდა ავიცრა. ამიტომ, ну, გადამწყვეტი ეს იყო, იმიტომ რომ აცრა ძალიან ბევრი დადებითი და პლუსი აქვს და ასე ვთქვათ, უარყოფითი, ეს მხოლოდ და მხოლოდ იმ ჭორებზე დაფუძნებული რაღაც ამბები. საიდან ვამბობთ, რომ ჭორებზე დაფუძნებულია ბატონო გზა? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ არ არის ეს ვაქცინა გამოცდილი და შეიძლება რომ რაღაცა სახის პრობლემები გაგვიჩინოს მომავალში. ანუ მოდი ხაზი გავუსვათ, შეიძლება. ანუ არც ის არ არის დამტკიცებული. 50-50-ზეა. კი. შეიძლება, მაგრამ რომ არ ავიცრათ, რა ხდება? ანუ ჩებით იგივე სიტუაციაში არ შეხლავართ. ხო, მაგრამ ეს იგივე სიტუაცია ხომ არის დიდი საფრთხე. ანუ ყოველთვის მიუხედავად იმისა, თუ მე ახლა რეგულაციებს ყოველთვის ვიცავდი და ამის შემდეგაც და ვიცავ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ვინც რეგულაციებს იცავდა, იმათ ხვდებოდა თუ არ ხვდებოდა. რა თქმა უნდა, იყო შემთხვევები ძალიან ბევრი, რომ მკაცრად იცავდა რეგულაციებს, მაგრამ მაინც შეხვდა. Ну, აცრა ამის პანაცეა ფაქტიურად. იცი რომ ასე ვთქვათ, რაღაც შეცდომა თუ დაუშვი, რაღაც ის, ესე იგი, მაინც არ გადაგედება. ამიტომ აცრის ის დიდი პლუსი, ამასთან შედარებით მართლა არაფერი არ არის. ამიტომ ჩემი გადაწყვეტილება ამაზე იყო დაფუძნებული და ასე ვთქვათ, სხვების მოსაზრებისთვის მე ძალიან დიდი ყურადღება არასოდეს არ მიქცევი. კი ბატონო, ერთია რომ თქვა ვენდობით ვაქცინას, მაგრამ მეორე საკითხია რა პირობებში ვიცრებით, ხო, რაც დადგა თქვა შედეგი, ну, ექთნის გარდაცვალების შემთხვევაში, სადაც ამბობენ რომ მაგალითად ექიმის ბრალეულობა იყო, ჩვენ ვერავის ვერ დავადანაშაულებთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ერთ სასამართლოს გადასაწყვეტი, მაგრამ საბოლოო შედეგი სასამართლო დადებს, მაგრამ ვინ გვაცრის, რა პირობებში ვიცრებით და მოდი ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, როგორ გაიარეთ ეს ეტაპები და რა დაგხვდათ აი იქ და როგორი იყო პროცესი თვითონ? კი ბატონო, ხუთშაბათ ასე ვთქვათ, დავრეგისტრირდი. დიახ, ელექტრონულ ელექტრონული ვერსიით კომპიუტერით დავრეგისტრირდი, რა თქმა უნდა, ახალციხეში, ну, აქ სამცხე-ჯავახეთში ორი გვაქვს, ახალციხე და ახალქალაქი. დავრეგისტრირდი ახალციხეში და ავირჩიე სამშაბათი დღე, იმიტომ რომ მქონოდა პარასკევი და ორშაბათი, ანუ ორი სამშაბათი დღე მქონოდა იმისათვის, რომ რა საჭიროებასაც დავინახავდი, ანალიზები გამეკეთებინა. რა თქმა უნდა, მიმართე ჩემს ოჯახის ექიმს, გულოს. Ну, თამაზეც ეგ იყო და მათ მირჩიეს რა, ისინი უნდა გამაკეთებინა ანალიზები. Ну, აქედან ძირითადად ანალიზების უმრავლესობა არის უფასო, მხოლოდ ორი იყო ფასიანი და გავიკეთე აბსოლუტურად სუპერ, თუმცა სავალდებულო არ არის, ასე ვთქვათ, პაციენტისათვის. მე გავიკეთე იმისათვის, რომ ექიმებისთვის გამიადვილებინა, მათ ხომ ეს ასე ვთქვათ, შეკითხვებით უნდა ამოწურონ ეს საკითხები. თქვენ სადაც ზუსტად გწოდნოდათ, გაქვთ რა რამაზე პრობლემა? რა სახის ანალიზები იყო ბატონო? აი, ამ ძირითადად ერთი სისხლის აღებით, ვენური სისხლი აიღეს და გაკეთდა 6 სხვადასხვა კვლევა.
ეს თრომბულ იმაზე მე ესენი ანუ სამედიცინო ტერმინოლოგიაში უფრო ვერ ვერკვევი, ითუმეტეს მაყურებელს არც აინტერესებს ის სამედიცინო ტერმინოლოგია. აი ძირითად ესენი იყო ერთი ნორმიდან გადახრა მქონდა, ერთი ან ორი ნორმიდან გადახრა მქონდა, ეს რა თქმა უნდა ისევ ჩემს ექიმს ვაჩვენებთ, მირჩიეს ერთი რომელიღაც მედიკამენტი გამომიწერეს, რომ სასურველი იყო მანამდე დამელია. Ანუ ვაქცინის გაკეთებამდე დამელია, ანუ 4 დღე მქონდა. ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი და ხუთშაბათი იყო პარასკევი, შაბათი კვირა და ორ შაბათი. ანუ ეს და როდესაც მივედი ვაქცინაციის ჩასატარებლად, რა თქმა უნდა წარუდგინე ეს, ნუ ექიმსაც გაეხარდა, იმიტომ რომ მას უკვე ნათელი იყო, მიუხედავად ამისა რამდენიმე კითხვა კიდევ და მისვა, მაგრამ მისთვის ეს გაიოლებული იყო, იმიტომ რომ ანალიზებს გადახედა, რაც იყო და აბსოლუტურად არავითარი შეფერხება არ ყოფილა. ნუ აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო ამ COVID-19-ის ვაქცინირებაში დასაქმებულ მთელ პერსონალს, იმიტომ რომ მათ უდიდესი არამარტო ყურადღება, არამედ ზრუნვა და სითბო გამოიჩინეს ყველა პაციენტის მიმართ. ახლა მე როცა მივედი 10 პაციენტმა, მე მეცხრე ვიყავი, 10 პაციენტმა გაიარა ვაქცინაცია. და ყველასადმი ასეთი აი ზრუნველი დამოკიდებულება, გამომჟღავნებული სითბო, ის დიდი ყურადღება, იმიტომ რომ აცრის შემდეგ 45 წუთი 50 წუთი დაქტორის დაყოვნება აი მოსაცდელში და ამ აი 3-ჯერ 4-ჯერ ტემპერატურის გაზომვა, წნევის გაზომვა, რიტმის, გულის რიტმის და ამის გაზომვა, ასე რომ აბსოლუტურად არავითარი გართულება არ ყოფილა. ესეც ისინი მართლა გმირები არიან, იმიტომ რომ ასეთ პირობებში აი მუდმივად დაძაბულ რეჟიმში მუშაობა როგორია? ახლა ჩვენც მუშაობთ და მთელი დღე რო ერთი და იგივე პრობლემით დაძაბული ხარ, რა ძნელია. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მთელ პერსონალს ასეთი სითბოსა, ყურადღებისა და მზრუნველობისათვის. აცრის შემდეგ რაიმე აცრის შემდეგ, ნუ ოდნავი მოვლენა თანამდები, ანუ იმ საღამოს ოდნავ ტემპერატურა მამიწია, ანუ ორგანიზმში მიხვდი, რომ ანტისხეულების წარმოქმნა უკვე დაიწყო. და ეს იყო იმდენად სუსტი, რომ შეიძლება ჩვეულებდი მდგომარეობაში, ამისთვის არც მიმექცია ყურადღება, რახან აცრილი ვიყავი, ანუ ზედმეტად ამაყვილებ ყურადღებას, რომ რაიმე სიმპტომი ხომ არ ამო. ამის შესახებ განმარტება მოგცეს მედიკოსებმა, რომ შესაძლებელია ტემპერატურა? კი, რა თქმა უნდა, და იმ COVID ინფიცირების ბუკლეტში, რომელსაც გაძლევენ, სადაც იწერება, რომ აი პირველი აცრა ჩაიტარე, ეგ უკანა გვერდზე საკმაოდ მსხვილი შრიფტით არის, რომ ასე ვთქვათ, სათოლეებიც კი არ დაჭირდება არც ერთ იმას. სხვილი შრიფტით არის აკრებილი ეს თანამდები მოვლენები და ისერი. ნუ იქ 5-6-ია ეს, მე ფაქტიურად მხოლოდ ეს ერთი მქონდა, ისიც არც თუ ისე ძალიან საგრძნობი. ასე რომ მეორე დღეს უკვე მე თვითონ გადავრეკე და მადლობა მოუხადე ასეთი კარგი მომსახურებისათვის და მე ასე ვთქვათ მადლიერება გამოუხატე მათ მიმართ. Потому что გქონდათ არჩევანი მაგალითად AstraZeneca-ს რო არაკეთეთ, იმიტომ რომ მთელი ასე ვთქვათ შავი PR კამპანია დაიწყო AstraZeneca-ს წინააღმდეგ, რომ ეს რაღაც ახალს უწყობს სისხლის შედედებას, არ არის რეკომენდებული Pfizer-ი ჯობია და ასე შემდეგ. თქვენ რატომ შეაჩერეთ არჩევანი ამ ვაქცინას? Ну, ჯერ ერთი, იმიტომ რომ ახალციხეში Pfizer-ის ჩამოტანა რეალურად ვერ ხერხდება იმ ტემპერატურული პირობების გამო, რაც მის შენახვას ჭირდება. არის თბილისში, ქუთაისში და ბათუმში. ამიტომ Pfizer-ზე რომ შევჩერებულიყავი, მაშინ ამ ერთ-ერთ ქალაქში უნდა წავსულიყავი და აცრა იგამეკეთებინა. და მე ვთვლი, რომ AstraZeneca პირიქით უპირატესობას ფლობს მათთან შედარებით, ეს ჩემი სუბიექტური აზრია. ხო, ჩემი სუბიექტური აზრია. ამიტომ მე არც ასე ვთქვათ შევკომნებული ვარ იმისათვის, რომ აქ AstraZeneca და არა Pfizer-ი. Ну, а вицери AstraZeneca-ти. Шишис ფაქტორი გქონდა, შესაძლებელია რომ მაგალითად ნებისმიერ შეიძლება ანე ეს არა, რეალურად ახლა რეალურად ადამიანებს აქვთ ნემსის გაკეთების შიში, სტომატოლოგთან მისვლის შიში. Ну, მე ესენი არ მქონია და არც ამაზე არ მქონია, აი ოდნავი ღელვაც კი, რომ არიქა
აცრა ახლა ბავშვობაში რომ ვიკეთებდით აცრას და სკოლის მეორე კლასის მოსწავლეები ერთმანეთს დავდევდით რომ აბა აცრილი ადგილი მაჩვენე გაგიწითლდა თუ არა ნუ დაახლოებით ასე ესეთი შეგრძნება მქონდა ახლაც ანუ შეშადდებოდი ძალიან კარგი მე მინდა რომ აყურებელს ვთქვა თქვენ ეკონომისტის ბრძანდებით ამასთან ერთად და არასამთავრობო სექტორშიც უკვე კარგა ხანია მუშაობთ დიდი ხანია მუშაობთ მინდა ცოტა პანდემიის პროცესს შევეხოთ წელიწად ნახევარია უკვე რაღაცა ჩიხში ვართ ასე ვთქვა და ამან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ყველა სფეროზე თითქმის და განსაკუთრებით დაარტყა ეკონომიკას რა სახის ზიანია ეს ბატონო გზა და შევძლებ თუ არა აი ამ ზარალის ამოღებას იმიტომ რომ ყველა მიმართულებით გვაქვს ჩავარდა არა მხოლოდ ჩვენ ხო სხვა ქვეყნებსაც ხო კი კი სწორედ ალბათ აქედან უნდა დავიწყოთ რომ ეს პანდემია და არა ეპიდემია რომელიც შეიძლება ანუ დედამიწის რომელიმე ქვეყანაში ან რომელიმე რეგიონში გავრცელდეს ეს პანდემია მან მოიცვა მთელი პლანეტა ამიტომ ეკონომიკა ბუნებრივია ყველგან დაეცა და სამწუხაროდ ეხლა მესამე რაუნდზე როცა ჩვენ ასე ვთქვათ კომპიუტერულ შეხვედრები გვაქვს ხოლმე ჩვენს პარტნიორებთან თუნდაც გერმანია, ჰოლანდია, ამერიკა და ასე შემდეგ იქ ამას რომ მიმოვიხილავთ ნუ ფაქტიურად საქონლის მოძრაობა შეჩერდა, შეფერხდა ну, мертван украс меси абсолютно შეჩერება, იმიტომ რომ ეს საშინელება იქნება, მაგრამ ძალიან შეფერხდა. ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში საქონლის გადატანა თუ გასული წლის იგივე პერიოდში ასე თუ ისე სოფლიო უმკლავდებოდა იმას, რომ საპირთო გადაზიდვები არ იყო შეფერხებული, ასე ვქოთ ძღოლები, საჰაერო მიმოსვლა ისე იყო, დღეს ესენი ჩაკეტილია. საჰაერო მიმოსვლა თითქმის აკრძალულია უკვე ყველგან. თანაც ეს ლოკდაუნები, მესამე ტალღა, რომელიც აგერ ჩვენ მეზობელ თურქეთში აბსოლუტურად ჩაიკეტა, ანუ ლოკდაუნი გამოცხადდა. ამან ბუნებრივია შეაფერხა ბაზრის მუშაობა, იმიტომ რომ ბაზარი არის საქონლის მოძრაობა და არ არსებობს დედამიწაზე ქვეყანა, რომელიც აბსოლუტურად ყველა პროდუქტით აკმაყოფილებდეს საკუთარ მოქალაქეებს. ამიტომ საქონლის ბრუნვადობა და საქონლის მოძრაობა ეს აუცილებელია. აი ძირითადი მიზეზი ეს არის. იმ საქონლის მოძრაობამ წარმოშვა უკვე ფისკალურ ბაზარზე პრობლემები, საქონლის მიწოდებაზე პრობლემები, ფასებზე პრობლემები, როცა ვერ ხერხდება ასე თუ ისე მიწოდება. ნუ მე ერთი მაგალითი მინდა გავიხსენო, როდესაც ჩვენთან 2008 წლის ომი იყო, როგორც კი ციციბურას დეფიციტი გაჩნდა, აი ორი კვირა ფაქტიურად საქართველოში ციციბურა არ იყო და ციციბურას ფასი ავიდა 16 და 20 ლარს კილოგრამის ფასი. მაგრამ მაშინ ეს არ იყო მსოფლიო ლოკალური იყო, ანუ რუსეთისთვის და საქართველოსთვის, როგორც კი შეწყდა იქედან საქონლის გამოსვლა და საქართველოში ციციბურას შემოდინება, ამან გამოიწვია ბაზრის ასე ვთქვათ რეგულაციის საჭიროება. მაგრამ ორკვირაში ავსტრალიიდან შემოვიდა, ანუ შემოვლითი გზით, იმიტომ რომ საქონელი მიისწრაფვის ბაზრისაკენ. და წელს ახლა პანდემია, ახლა ვეღარც ავსტრალიიდან, ვეღარც სხვა ქვეყნიდან, აი მეგობარი ქვეყნებიდანაც კი რეალურად თითქმის შეუძლებელია ასეთი, ანუ რაღაც მიზერული მოძრაობა აუცილებელი მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად და აქედან მე ისევ დაუბრუნდები და მე ვაქცინაციაში ვხედავ გამოსავალს, იმიტომ რომ რაც მეტია იცრება, მით მალე გაიხსნება ქვეყანა. და მაგალითიც გვაქვს ისრაელი უკვე გაიხსნა. ისრაელი და მსგავსი ქვეყნები უფრო ძლიერი ეკონომიკის არიან, ხო? და ნახეს რაღაცა გზები, რითაც შეიძლება რომ რაღაცები აღდგეს, მაგალითად ეს კომენდანტის საათები მოიხსნას, მაგალითად რაღაცები გახსნან. ეს არ იყო აიზამაც ვაქცინაციაზე დამოკიდებული, ხო? სხვა გზებიც ნახეს იმათმა. ჩვენ თუ შეგვეძლო რომ რაღაცა მსგავსი გზები გვენახოს. ეს აბსოლუტურად დამოკიდებულია ვაქცინაციაზე და მოსახლეობის მიერ რეგულაციების დაცვაზე. როდესაც ისრაელმა გამოაცხადა ასე ვთქვათ კომენდანტის საათი დღის 6 საათიდან საღამოს 6 საათიდან დილის 10 საათამდე, ნუ ეს მათთვის რაღაცა кошмари იყო. ამიტომ იქ რაღაც კატეგორიაზე ასე ვთქვათ აუცილებელიც კი იყო აცრა, რაღაც კატეგორიაზე იმოქმედეს, ანუ ნებაყოფლობითი
ალბათ ანტივაქცერისტები ვინც იყვნენ, იმაცე იმოქმედეს. Და როცა აიცრა, მხოლოდ ამან მისცა საშუალება გახსნის. Იმიტომ რომ იქ მოიხსნა საშიშროება, რომ ერთიდან მეორეს გადაედება, მეორიდან მესამეს და ანუ გავრცელდება. Და თითოეულ, ასე ვთქვათ, თუ ინფიცირებულს თუ დაავადებულს უკვე მედიცინა მოერევა მათ მკურნალობას, როცა იქნება ქვეყანაში 50, 100 და მეტი არა, ამას ჩვეულებრივად გაუმკლავდება, ამიტომ მათ ასე ვთქვათ, მისცეს თავისუფლება და გახსნეს. Კი ბატონო. Ამ პანდემიის პერიოდში უმუშევართა დონე გაიზარდა ძალიან. Მაგალითად, საქართველოში 2020 წელს უმუშევრობის დონე 18.5% იყო, 2009 წელთან შედარებით 9%-ით მეტია ეს ყველაფერი. Და ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა სამსახურის გარეშე. Შეგვიძლია თუ არა ეს დანაკლისები? Მე მესმის, რომ უმუშევრობა არის ყოველთვის პრობლემა და მithmeta ჩვენაირი ქვეყნისთვის, ხო, ყოველთვის იქნება კიდევ დიდხანს, ხო? Მაგრამ რითი შეგვიძლია ეს ეს დანაკლისი ამოვავსო და განვითარებაზე ვიფიქროთ და ამ ადამიანების დასაქმებაზე ვიფიქროთ? Კი ბატონო, ამ შემთხვევაში ეს ისევ ჩვენზე, ადამიანებზეა დამოკიდებული და არა რომელიმე ორგანიზაციაზე, რომელიმე ფირმაზე. ის იძულებულია სამშენებლო ბიზნესი გაჩერდა, შარშან გახსოვთ. კი, ყველაფერი გაჩერდა. ხო, ეხლა რეალურად ესენი გაჩერებული არ არის და ანუ აკრძალვა იმისა, რომ სამუშაოები არ აწარმოო, არ არის ამისთანა, ანუ სამუშაოები ფერხდება არა იმიტომ, რომ ეს აკრძალულია, არამედ იმ მასალების უქონლობის გამო, რაც ვეღარ შემოაქვთ ამ ფირმებს, რომ ასე ვთქვათ, დიდი მუშახელის დიდი რაოდენობა დაასაქმონ იგივე მშენებლობაზე. მაგრამ ამისგან გამოსავალი იყო ერთი, შარშან იყო ამის ასე ვთქვათ ტენდენცია და წელსაც გაგრძელდა, ძალიან ბევრი ქალაქიდან დაუბრუნდა სოფელს და მიყო ხელი სოფლის მეურნეობას. თუ გავიხსენებთ 90-იან წლებს აქ ახალციხეში, როდესაც სანაპიროზე, ასპენძის ქუჩაზე, თუნდაც იქ, ანუ ახალციხეში იმდენი საქონელი იყო და იმდენი ასე ვთქვათ ცხოველი ყავდათ საკუთრებაში, იმიტომ რომ იმ გაჭირებას ასე ებრძოდნენ. Დღეს ეს აღარ არის, უბრალოდ სოფელში გადაინაცვლა და სოფლის პროდუქციას ფასი დაედო და ეს ასეც უნდა იყოს. ანუ იმ შრომას უკვე ფასი როგორც კი დაედო, იმ წუთში დაბრუნდა იმ ქალაქიდან ის და ანუ შეიძლება იქაც შეინარჩუნდეს, მაგრამ ფაქტობრივად პროდუქციის წარმოებას, მის რო პროდუქციას აწარმოებს, იმას ხომ ყიდველი ჭირდება ბატონო, ნიგზა თუ ხალხს ფული არ აგ ელემენტარულად, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა უმუშევრობა, მაგალითად სუბსიდირების პროგრამა ჰქონდა მთავრობას, მაგრამ ყველაზე არ გავრცელდა. იყო მაგალითად დამლაგებლები, რომელსაც ხელშეკრულებები არ ჰქონდა გაფორმებული და ასე დარჩნენ რაღაცა შემოსავლის გარეშე. კონკრეტულ პიროვნებებზე რამდენიმე შეიძლება, მაგრამ თუ ზოგადად ვისაუბრებთ, ბაზარზე პროდუქცია რეალურად არ შეება გასაყიდი, იმიტომ რომ ეს უკვე ფასების რეგულირება. Და ახლა წარმოიდგინეთ, ერთ პერიოდში დაუშვათ იგივე ზეთის ღირებულებამ, რომ მოიმატა. იმიტომ რომ მზესუმზირის, ნუ ადგილობრივ მოსავალი რეალურად აღარ არის, შარშანდელი მოსავალიც დასაქონლდა და ასე შემდეგ და ანუ გაზაფხულამდე რა ვქენით, ეს მის შემცირებაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, არამედ მისი ალტერნატიული კარაქის წარმოება, იმის წარმოება და ხო, ფაქტიურად რეალურად ის პროდუქცია არ გაძვირებულა, დანარჩენი სხვა ალტერნატიული პროდუქცია არ გაძვირებულა, მაგრამ მოხმარება გაიზარდა მისი. აი, ანტიკრიზისულ გეგმაზე რა აზრი ხართ ჩვენი გაცემა ბოლოსკენ მიდის და მინდა რომ ამაზეც გითხრათ. სუბსიდირების პროგრამა, რომელიც ჰქონდათ მთავრობას, ახან ვახსენეთ, რომელიც მაგალითად რაღაცა კატეგორია 300 ლარსაც და რაღაცა კატეგორია 200 ლარსაც, რამდენად სწორად იყო განაწილებული და შეიძლებოდა თუ არა სხვანაირად თქვათ განაწილებული იყოს, სხვანაირად ყოფილიყვნენ ადამიანები ჩართული? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო უკმაყოფილო ამის, რომ არც ერთ კატეგორიაში არ მოხვდა. და ალბათ ყველაზე რთული, ნებისმიერი, არა მარტო სახელმწიფოსათვის, როცა ამხელა ის არის, არამედ ნებისმიერი მცირე პატარა ორგანიზაციისათვისაც კი განაწილების პრინციპი არის, ნუ რაღაცა მოუგვარებელი. ყოველთვის აღმოჩნდება ვიღაც, რომელიც თავის უკმაყოფილებას გამოთქვამს იმით, ეხლა ავიღოთ იქედან, რომ რაღაც კომპენსაციები მიცეს რაღაც კატეგორიას.
ეხლა მოდით იქო ჩვენთვის თქვათ, აი ამ კატეგორიაში ჩვენ ვისაც ვიცნობთ. რამდენი იყო ისეთი, რომელსაც მარტო აი უბრალოდ ჩვენი შეხედულებით ნამდვილად არ ეკუთვნოდა. ხო, ესეც პრობლემაა, ხო, ანუ არ იყო არასწორად გადაწყვეტილებული. რა თქმა უნდა და ამის ასე ვთქვათ, აბსოლუტური სიზუსტით განაწილებას რეალურად ვერასოდეს ვერ მოვახდეთ. იმიტომ რომ შეიძლება და სისტემა სხვანაირად ყოფილიყო განაწილებული მაგალითად. კი, მაგრამ მოდით სისტემა დაგვეხვეწა. კი, მაგრამ მოდით ამას ეს ანუ სოფლიო პანდემია იმიტომ ახსენე რომ ეს ყველას პრობლემა წარმოიდგინეთ. Ну, ახალციხეში მით უმეტეს. რამდენია რუსეთის მოქალაქე რომელსაც არ უნდა დახმარებოდი, მაგრამ დაეხმარე. მაგრამ ეს მორალი უფროა ვიდრე კანონიერება. ჩვენ აი ამ დახმარების დროს, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობის ერთ-ერთი პრინციპი არის მორალიც. თორე, აი, მხოლოდ იურიდიული კუთხით თუ მიუდგებით, ძალიან ადვილიც არის განაწილება. შენ გეკუთვნის, შენ არ გეკუთვნის, შენ გეკუთვნის, შენ არ გეკუთვნის და დამთავრდება. მაგრამ მორალს რა უყოთ? როდესაც დაუშვათ 80-85 წლის მოხუცი არის მარტოხელო, მას ყავს რუსეთში ნათესავები, შვილები ისინი, მაგრამ აქ ეს მარტოხელა. ანუ ამის გამო უნდა გაიცინოს. იურიდიულად ის განცირულია, მაგრამ მორალით ჩვენ ხომ ადამიანები ვართ და ვიღაც უნდა შევინარჩუნოთ, ხო? ბოლო კითხვა, რამდენ ხანში შევძლებთ აი ამ პრობლემების აღმოფხვრას, აღდგენას, ეკონომიკის აღდგენას? რა დრო დაგჭირდება, როგორ ფიქრობთ თქვენ როგორც ეკონომისტი? მე ვფიქრობ ამისათვის, ნუ ეს ზაფხული და შემოდგომა დაგჭირდება. და ეს დამოკიდებულია ისევ და ისევ ჩვენზე, მოსახლეობაზე, რამდენად სწრაფად გაიაზრებს ამის აუცილებლობას და დაახლოებით 70-80% მაინც უნდა აიცრას საქართველოში, რომ აბსოლუტურად პრობლემა არ ქონდეს და გაიხსნას. ჩვენ გავიხსნებით, ეკონომიკა ამუშავდება და ასე, აი როგორც ასე ვთქვათ, ჩვენც რომ გავიხსნათ, ხო? ხო, ისრაელიდან შემოვიდათ პროდუქციას და ისრაელში გავიტანთ პროდუქციას. ანუ ვინც პირველები გაიხსნებიან, მათი ეკონომიკა გაიმარჯვებს. ანუ წინ იქნება, იმიტომ რომ მათ ადრე დაიწყეს. დანარჩენები რეალურად სამწუხაროდ ჩამორჩებიან. კი, ძალიან მინდა რომ ყველა გაიხსნას და ჩვეულებრივ რეჟიმში ჩადგეს დედამიწა, პლანეტა, მაგრამ ეს შეუძლებელია, თუ კი ჩვენ არ ვიმოქმედეთ. მხოლოდ ზემოდან მითითებით, თუნდაც იმ ლექციების ჩატარებით, თუნდაც იმით, აი ამისათვის მედიამაც ძალიან ბევრი უნდა გააკეთოს. ეს ჩვენი ვალიც არის. რა შეუძლია აკეთოს ალბათ ძალიან. ეს უნდა იყოს აი ფართო, მე ვფიქრობ, რომ ზაფხულში ეს იქნება ძალიან ფართომასშტაბიანი ვაქცინირება, რომ მოსახლეობა უკვე თვითონ დაიწყებს და რიგები იქნება. სურვილი გაუჩნდება. კი, რიგები იქნება, იმიტომ რომ ალბათ ძალიან ბევრი უმრავლესობა დარწმუნდება ამაში, რომ არა ასე ვთქვათ, ანტი პროპაგანდა ამისი, რასაც ზოგი შეგნებულად აკეთებს და ზოგი შეუნებლად. ხო, უნებლიეთ ყובה ამ იმაში. როგორც კი ეს დამთავრდება, ანუ ჩვენ დავამთავრებთ კოვიდს, დავამარცხებთ ვაქცინირებით. და პირბადე აღარ დაგჭირდება. იმედი მაქვს, რომ აუცილებლად დავამარცხებ. ჯანმრთელობას გისურვებთ ბატონო გზა და დიდი მადლობა, რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში და ვისაუბრეთ ამ ყველაფერზე. დამშვიდობები ჩვენს მსმენელს და დამშვიდობები ჩვენს მაყურებელს. აქვე გეტყვით, რომ ეს ჩემი და თქვენი ბოლო შეხვედრა ამიერიდან მე კვირის აქცენტში აღარ შემოგიერთდებით ხოლმე, ანუ აღარ ვიქნები თქვენი მასპინძელი სამხრეთის კარიბჭე, რა თქმა უნდა გააგრძელებს ამ გადაცემას ოღონდ სხვა წამყვანით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ხოლმე ჩემთან ერთად, მისვენდით, მიყურებდით, კიდევ ერთხელ წარმატებები თქვენს და გემშვიდობებით ნახვამდის.